ბათუმში სანტა კლაუსის ფორმაში გამოწყობილმა მამაკაცმა სავალუტო ჯიხური გაძარცვა. როგორც თვითმხილველები ყვებიან სუპერმარკეტში, სადაც ჯიხურიც იყო, მამაკაცი ახალი წლის ღამეს ზუსტად 12 საათზე გამოჩნდა. მან ჯერ თანამშრომლები დაარწმუნა, რომ ახალი წლის მისალოცადმევი და მას შემდეგ კი რაც კარი გაუღეს, იარაღის მუქარი დაახლოებით 40,000 ლარი გაიტაცა. დამნაშავეს ამ დრომდე ეძებენ. ყაჩაღი სანტა კლაუსი ბათუმის ერთ-ერთ სუპერმარკეტში ახალი წლის ღამეს შეიჭრა სანტას ფორმაში გამოწყობილი მამაკაცი მაღაზიის თანამშრომლებს საჩუქრების გადაცემას დაპირდა. მარკეტში შეღწევის შემდეგ კი იარაღი ამოიღო და თანხა მოითხოვა. წინასწარი ინფორმაციით სანტა კლაუსმა სუპერმარკეტიდან დაახლოებით 40,000 ლარი გაიტაცა. დააკლდა საჩუქრებისთვის სანტას, აუშვებს რომ გაჩუქრა და მოვიდა გადაწყვეტა თან დოლარიც რო ესე მერყეოს რა ექნა ვერიშოვა ვერსად და მოვიდა აგერ, აი ახლა ფული სად იყო აიღო და გაუკეთა ბავშვო საჩუქარი რა. სანტა ეხა ბავშვებიდან უნდა იყოს კარგი გმირია, კარგი პერსონაჟია. ესეთი ბოროტ მოქმედი სანტა ვარკო ფილმებში. ალბათ. რავი გრინჩი იყო, ბოროტი სანტა იყო და გადაწყვიტა გაუფურდაო და არის ბევრი მაიმუნი ამა. ეხა ნაშა და ისალტატი ბოდა. ეგერ თურქეთში თად შევიდა სანტას ინი და ენდენი ხალხი დახოცდა. სუპერმარკეტი ალჩინის თანამშრომლები შოკიდან გამოსვლას ამ დრომდე ვერ ახერხებენ. სანტა კლაუსის თავდასხმამ პერსონალი იმდენად გააოცა, რომ დამნაშავის შეჩერება დაცვის სამსახურმაც კი ვერ მოახერხა. ყაჩაღობაში ბრალდებული სანტა მაღაზიის სათვალთვალო კამერებმა დააფიქსირეს, თუმცა ქუდისა და წვერის გამო მისი იდენტიფიცირება ამ დრომდე ვერ ხერხდება. თოლი ბაბუას ფორმა იცა ამ ადამიანს? მარტო იყო თუ ახლდა თანაზრახელი? დაცვა იყო ადგილზე, მაშინ შეაჩერა. ხალები და როგორ არის? ცეცხალი ცალს ხალები ხარ. დაცვაც შეშინებული იყო. აქ შეჩერა მოვიდა? ხო, შეჩერა. ბალკონზე და მარამონი და აი გოგო და გაიცადა. დაცვა იყო, კარგი. ხა? სანტა კლაუსი, რომელსაც ახლა ქვეყნის მასშტაბით ეძებენ, ახალი წლის ღამეს ქუჩაში არაერთმა ბათუმელმა შენიშნა. სუპერმარკეტთან მცხოვრები მოქალაქეები იხსენებენ, რომ ყაჩაღობის შემდეგ სანტამ ტერიტორია საკუთარი მანქანით დატოვა. მანქანა იქ იყო და თოვლის ბაბუა მოვარდა იქა მანქანაში და ასე წავიდა. თოვლის ფორმა ეცვა და თვითონ დაჯდა მანქანაზე და ისე გაიქცა მანქანაში. აი ასე 11 საათამდე იყო, მეტი არც ვიცი ზუსტად. სუპერმარკეტში მომხდარი ყაჩაღური თავდასხმის საქმეზე გამოძიება დაწყებულია. მაღაზიის თანამშრომლების ნაწილი დღეს უკვე დაკითხეს. ყაჩაღი სანტა კლაუსის დაკავება კი უკვე მესამე დღეა ვერ ხერხდება. ბრალდების დამტკიცების შემთხვევაში სანტა შემდეგ რამდენიმე ახალ წელს სავარაუდოდ უკვე სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში შეხვდება.